მოგესალმებით დავით, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. დავიწყოთ აი ამ ფორუმით, რა შეიძლება ვიხილოთ საინტერესო. ახლა საფრანგეთში იმყოფება პრემიერი ღარიბაშვილი, ზურაბიშვილი, რომელიც თქვა რომ აი ეს დეპოლარიზაციის ჩვენება იქნება. მოგესალმებით, მეც მივესალმებით ფორმულას მაყურებელს. სტატუსთან მიმართებით, რა თქმა უნდა, სკეპტიკოსი საფრანგეთის პოზიცია მნიშვნელოვანია. ამ ფორუმზე კონკრეტულად ვერ გეტყვით, რა შეიძლება ვიხილოთ თუ ამ პრემიერის და სალომეს და პრეზიდენტის ერთად გამოჩენის კონტექსტ გულისხმობთ თქვენ კითხვას. ხო, სტატუსის ნაცვლად საინტერესოა. იმედი მაქვს რომ ისე არ იჩხუბებენ, როგორც ქვეყნის შიგნით იჩხუბებენ და ამ მშვიდობის ფორუმს კონფლიქტის ფორუმად დარაქცევენ. მეც დიდი იმედი მაქვს მაგისი. მაგრამ ცალსახად მნიშვნელოვანია თქვენ საუბრობდით ჩემ ეთერში შემოსვლამდე მაკრონის იმ ცნობილ განცხადებაზე, სადაც ჩვენი გეოგრაფია დაიწუნა და ვთვლი რომ ნუ ცალსახად არაკვალიფიციური განცხადება იყო. ну, იმიტომ რომ არ ვიცი, გეოგრაფიულადაც ევროპა ვართ და ისედაც და ნუ. ხო, წინა ქართული პოსტი, ხო? კი და ხო. არ ღირდა ნამდვილად ასეთი განცხო. აი ეს იმ პერიოდ, სადაც 18 თვის წინანდელი განცხადება თუ ხო. აი იმ პერიოდის რაღაც განწყობებს ასახავს შეიძლება იყოს. კი, და ზოგადადაც საფრანგეთი ცნობილია, ხო, გერმანიასთან ერთად. გერმანიის პოზიციას ხო წინა ხელისუფლების პოზიცია იყო ალბათ უფრო, რომ საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს გადათ მაინც და მაინც დიდი ენთუზიაზმით არ უყურებდა. ამის საფუძვლებში რა დევს? რატომ ხდება ასე? ნუ ზოგადად ტრადიციულად ასეთი დამოკიდებულება არსებობს. ერთ-ერთი ამისი საფუძველი რა თქმა უნდა იყო რუსული ფაქტორი, თუ გავიხსენებთ და უშათ 2008 წელს მაშინ უფრო აქტიურად იყო საუბარი საქართველოს ნატოში ინტეგრაციაზე, ევროკავშირში ინტეგრაციის საკითხი მაშინ ასე მწვავე დარიდგა. უკრაინაში რუსეთის შეჭრის მერე უკვე ევროკავშირის გაფართოების საკითხმა წამოიწია წინ და ნუ აქაც რა თქმა უნდა რუსული ფაქტორი იყო, თუმცა ამ შემთხვევაში მე მგონია რომ ეს სკეპტიციზმი არაიმდენად უკვე რუსული ფაქტორით, რადგან რუსეთმა თავის სახე ბოლომდე აჩვენა, რასაც მანამდეც არ მალავდა დიდათ, მაგრამ ევროპა ამას არ იმჩნევდა. ამ შემთხვევაში ყველამ დაინახა რუსეთის სახე აშკარად, ვეღარ დამალეს რომ ათეს უკვე შეამჩნიეს. აქ უკვე ალბათ ნუ თვითონ საქართველოს შიდა პოლიტიკური მდგომარეობაც გარკვეულ ფაქტორს თამაშობდა იმაში, რომ საფრანგეთმა შეინარჩუნა გარკვეულ ეტაპზე ჩვენ მიმართ ასეთი სკეპტიკური პოზიცია, თუმცა ახლა ხედავთ, რომ ვითარება შეცვლილია, მხარდაჭერა არსებობს. შეიძლება ვინმე ჩათვალოს, რომ ეს მხოლოდ რაღაც ფორმალური პოსტია ქართულენაზე, მაგრამ ამ ჟესტებს დიდი მნიშვნელობა აქვს და ამ სიმბოლურ დატვირთვებსაც ხანდახან აქვს ძალიან დიდი პრაქტიკული შედეგები. სხვათა შორის, ნუ ეს დავით, ძალიან მოკლედ რომ დავა კონკრეტულად, ანუ საფრანგეთი ზოგადად აღიქმება ევროკავშირის გაფართოების პოლიტიკის მოწინააღმდეგე და ამას ემატება პერსონალურად საქართველოსთან მიმართებით შიშები, რისკები. კი, რა თქმა უნდა, მე ეს ჩემი სუბიექტური პოზიცია, რომელიც ნუ გარკვეულ დაკვირვებას ეფუძნება, შეიძლება ვინმე არ დამეთანხმოს, მაგრამ ეს რისკები იქ როგორც ჩანს არსებობს საქართველოს მიმართ და ეს პირდაპირ დაკავშირებულია რუსეთთან, პირდაპირ დაკავშირებულია საქართველოს უსაფრთხოების გარემოსთან, ზოგადად იმ უსაფრთხოების გარემოსთან, რომელშიც ცხოვრობ. მათ შორის გეოგრაფიასთან, იმიტომ რომ კი ხას საფრანგეთის პრეზიდენტი როდესაც ამას ხას უსვამს, ეს არ არის პატარა ამბავი, ჩვენ ვეთანხმებით თუ არ ვეთანხმებით, ეს მათი პოზიცია იყო, ხო, გარკო იმედია იყო წარსულ დროში ვამბობ. ახლაც აი აღნიშნეთ ეს დეტალი და ამის განგრძელება მინდა, რომ ქართულ ენაზე იყო ეს პოსტი. ესეც ხომ პოზიციას გამოხატავს, შეგვიძლია ვთქვა, რომ ეს ამ პოზიციის დარბილება არის და პირიქით ჩვენ სასარგებლოდ შეგვიძლია ჩვენ რაღაც რისი დაнахვაც გვინდა იმას. შეიძლება არის ეს ეგრე წოდებული wishful thinking, რასაც ეძახიან, მაგრამ მე უფრო პოზიტიურად და ოპტიმისტურად ვარ განწყობილი. თან უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ მიუხედავად ფრანს 24-ის ძალიან ძიმე შეფასებებისა ჩვენი პრემიერის მიმართ, რაც არ არის სასიამოვნო, მაგრამ მეორე მხრივ ნუ რეალობაა და ამას თვალებში უნდა ჩავხედოთ ყველამ. გასათვალისწინებელია ისიც, რომ საფრანგეთში ერთდროულად იმყოფება ქვეყნის ორი ლიდერი, პრემიერი და პრეზიდენტი და ორივე მათგანი არის ფრანგულენოვანი, რაც ფაქტორია, არ არის მაყურებლისთვის ვიტყვი, რას ხედავენ ახლა კანგები. ძალიან დიდი ფაქტორია, როცა გელაპარაკებიან ფრანგულ ენაზე. ვოლოდიმირ ზელენსკის სიტყვით გაიხსნა პანელი, რომელშიც მონაწილეობს სალომე ზურაბიშვილი, ცოტა ხნის წინ პირდაპირ ეთერში ხედავდა ამ კადრს მაყურებელი, ზურაბიშვილი შარლ მიშელთან და შვეიცარიის კონფედერაციის პრეზიდენტთან ალან ბერსესთან ერთად მონაწილეობს და მოკლედ ზურაბიშვილის სიტყვა. ზალმილებია, ძალიან მნიშვნელოვანი. ზურაბიშვილზე აუცილებლად უნდა გკითხოთ დავით, არ ვიცი
ამბიციას გაზვიადებულია თუ არა, მე არ მივიჩნევ რომ გაზვიადებულია, მაგრამ აი ენის ფაქტორი ახსენეთ, ხომ შესაძლოა მართლაც ეს რაღაცა გავატაროთ როგორც ასე ვთქვათ სტერეოტიპი, მაგრამ რეალურად ასეა მართლაც ფრანგებს ძალიან სიამოვნებთ, როცა საგულად ელაპარაკებიან და ამის ევროპაში ამას ემატება ისიც რომ საფრანგეთის მოქალაქეა ევროკავშირის შიგნითაც კი გაჭირდება ისეთი ქვეყნების მოძებნა, რომლის პრეზიდენტის და პრემიერის საუბრობენ ფრანგულ ენაზე და ეს არ არის პატარა ფაქტორი და კი მუხტის მიმცემი შეიძლება იყოს. რა თქმა უნდა, ეს გამოხატავს პოზიციას. ეს იწევს გარკვეულ მხარდაჭერას და სიმპათიებს, მათ შორის იწევს პრესაში, მათ შორის იწევს საზოგადოებაში, იწევს პოლიტიკურ წრეებში. ეს მე არ მგონია რომ უმნიშვნელო ფაქტორია. მიუთუმეტეს იმაზე, როცა კულტურად გლობალურ მუმინეთში შეიძლება ამას არ კონდეს ნიშო, ისედაც თუ მხარს გვიჭერენ და ბალტიის ქვეყნებში, ხო, მაგრამ საფრანგეთში რომელსაც აქვს ეს ამბიცია, რომ ეს ფრანკოფონური სამყარო გაიზარდოს, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, შეიძლება